ამბულატორიულ მედიკამენტებთან წვდომა მიზნობრივი ჯგუფებისთვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარებისთვის დიფერენცირებული პაკეტის ამოქმედება იგეგმება. Სასკოლო ცხოვრების გააქტიურებისა და სწავლისადმი მოტივაციის გაზრდისთვის მორიგი კონკურსი სკოლებისთვის. Ახალი წიგნები მაკულატურის სანაცვლოდ 20 მარტს პროექტს მაკულიტერატურა ზესტა ფონით შეუერთდება 1 კილოგრამი მაკულატურა 1 ვირტუალური ენერგია. Საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ცვლილებების თანახმად მიზნობრივ ჯგუფებს ამბულატორიულ მედიკამენტებთან წვდომა ექნებათ. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარებისთვის დიფერენცირებული პაკეტები ამოქმედება. დეტალების შესახებ ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა დავით სერგიენკომ ბრიფინგი გამართა. მისი განმარტებით, სამი ეშელონი რომ წარმოვიდგინოთ, პირველი ეშელონი ის, რის გააქტიურებასაც ჩვენ ვაპირებთ, ეს არის გულ-სისხლძარღვთა სისტემის პრაქტიკულად ყველა დაავადებისთვის საჭირო მედიკამენტები. მეორე, ეს არის დიაბეტის მეორე ტიპის სამკურნალო მედიკამენტები. ინსულინ დამოკიდებულებს ისედაც ვაძლევთ ინსულინს. შემდეგი, ეს არის ბრონქიალური ასთმის სამკურნალო მედიკამენტები, ასევე ფილტვების ქრონიკული დაავადებების სამკურნალო. ეს არის ოთხი მთავარი დიდი მოცულობის ქრონიკული დაავადება. ამ დაავადებების სამართავი მედიკამენტები იქნება პირველი ეშელონი, რასაც ჩვენ გავაჩენთ. ეს არის მედიკამენტების მოცულობა. შემდგომ უფრო გაფართოვდება. ეს ყველაფერი გავრცელდება მათზე, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. ეს იქნება სოციალურად დაუცველი მოსახლეობა. ასეთი მთლიანობაში მიმღები 700,000-მდეა, განაცხადა სერგეენკომ. ის ადამიანები, რომლებიც ამ კატეგორიიდან ვეღარ ჩაერთვებიან, ვეღარ ისარგებლებენ, ის 10,000 ადამიანი საყოველთაო ჯანდაცვით, მათ ეძლევა შესაძლებლობა, რომ თვეში 25 ან 27 ლარად, ანუ დღეში ლარზე ნაკლებად ხაზი მინდა, აი მასშტაბებს რო გავუსვა, დღეში ლარზე ნაკლებად შეიძლება შეეძინონ იგივე პაკეტი, რასაც უზრუნველყოფდა საყოველთაო ჯანდაცვა. მათ დარჩებათ სახელმწიფო პროგრამებით სარგებლობის პრივილეგია, სახელმწიფო პროგრამ ბიარი, მაგალითად C ჰეპატიტის მკურნალობა, ინფექციური დაავადებები, ტუბერკულოზი, დიაბეტი, ინსულინ დამოკიდებული, ამ შემდეგ ისინი რჩებიან ამ პროგრამის მოსარგებლებად, მაგრამ ცალსახად მათ, ვისაც ჯერ კიდევ არ აქვს აღებული სადაზღვევო პაკეტი, ეს პაკეტი უნდა აიღონ. აქ ლოგიკური არის კითხვა, რომ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს მაღალი შემოსავალი თვითონ პირადად, მაგრამ ყავდეს ბევრი ოჯახის წევრი, რომელთაც საერთოდ არანაირი შემოსავალი არ აქვთ, ან ზოგიერთი არის მცირეწლოვანი ბავშვი, ან ასაკით პენსიონერი და ასე შემდეგ. აი, ეს მინდა ხაზგასმულად თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ დიდარი ოჯახი იქნება თუ ღარიბი ოჯახი იქნება, ოჯახის წევრებს შეუნარჩუნდებათ ყველა ის პრივილეგია, რომელიც არის მოყვანილი ამ კლასიფიკატორში. საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმის მიხედვით მშობიარობა და საკეისრო კვეთა ყველა კატეგორიისთვის იქნება უფასო. შეღავათები დაწესდება ონკოლოგიურ დაავადებებზეც. საყოველთაო ჯანდაცვის მიმდინარე რეფორმის ფარგლებში არის ორი მნიშვნელოვანი ცვლილება. პირველი, ეს არის, რომ მშობიარობა და საკეისრო კვეთის დაფინანსება დარჩება მიუხედავად ახლანდელი რეფორმირებული კატეგორიებისა, ანუ ყველა მოქალაქეს ექნება წვდომა მიუხედავად დაზღვევის ან შემოსავლის სხვადასხვა კატეგორიაში ყოფნისა, მშობიარობა და საკეისრო. რაც შეეხება ონკოლოგიას, ყველაზე შემოსავლიან კატეგორიას არ ექნება სახელმწიფოს მხრიდან ონკოლოგიურ დაფინანსებაზე. საშუალო შემოსავლიანებს დარჩებათ ქიმიოთერაპიაზე და ჰორმონოთერაპიაზე წვდომა, ისევე როგორც ჰქონდათ აქამდე, მიუხედავად დაზღვევის ქონა არ ქონისა, ხოლო დანარჩენი კატეგორიებისა ჰორმონოთერაპიასა და ქიმიოთერაპიასთან ერთად შეთავაზებული იქნება იგივე მასშტაბით სხიური თერაპია. მიუხედავად იმისა, ასეთი ადამიანები შეიძლება თუ არა კერძო დაზღვევას. აღნიშნული რეფორმა ემსახურება ორ რამეს: ერთი, რომ მაქსიმალურად მიზნობრივად იქნეს შეთავაზებული იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც ნაკლები ფინანსები აქვთ, რომ შეიძინონ სადაზღვევო პაკეტები, რაც მნიშვნელოვან წილად მიეხმარებათ მათ, რომ ადეკვატურად ან უფრო იაფად შეიძინონ სადაზღვევო სერვისები საყოველთაო ჯანდაცვის მიღმა სერვისების დასაფინანსებლად.
ეროვნული სასწავლო გეგმით გაუთვალისწინებელი დამატებითი საგანმანათლებლო და სააღმზრდელო მომსახურეობის თავისუფალი გაკვეთილების შეთავაზებით საინტერესო და სახალისო სასწავლო გარემო შესაქმნელად გამოცხადებულ კონკურსში ზესტაფონის სკოლები აქტიურად უერთდებიან. საგრანტო კონკურსის ფარგლებში ფინანსდება პროექტები, რომლებიც ითვალისწინებს სასკოლო ცხოვრების გააქტიურებას და მოსწავლეთა სწავლისადმი მოტივაციის გაზრდას. მოგესალმებით, როგორც ვიცით, განათლების სამინისტრომ დანერგა ეგრეთ წოდებული საგრანტო კონკურსი თავისუფალი გაკვეთილების ჩატარების მხრივ. ეს გახლავს 3000 ლარიანი გრანტი, რომელსაც მიიღებს სკოლა კონკურსის პირობების წარმატებით გავლის შემთხვევაში. ზესტაფონის სკოლები, მინდა გითხრათ, რომ აქტიურად არის ჩართული, აქ 4 მიმართულება არის. ზოგიერთი სკოლა 4-ვე მიმართულებით გააკეთა პროექტი და გადასცა განათლების სამინისტროს. ზოგიერთ სკოლაში კი ნაწილობრივ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ენთუზიაზმია ძალიან დიდი, მოტივაცია მაღალია. მე მგონია, რომ ზესტაფონის სკოლები დან იქნებიან აუცილებლად პირველი ეტაპის გამარჯვებულები, ანუ ეს საპილოტო სკოლები შეირჩევა 100 სკოლა, მაგრამ მინდა მოგახსენოთ, რომ ეს პროექტი სხვა მხრივათაც გრძელდება სკოლებში. ეს არის ღურას ბავშვამდე კონტინგენტი, სადაც არის სკოლებში, იქ კონკურს გარეშე მიმდინარეობს ეს პროექტი. როგორც უკვე იყო აღნიშნული გრანტის გაცემის წესის გათვალისწინებით, მცირე კონტინგენტიანი სკოლები მასში კონკურს გარეშე მონაწილეობენ. ყველა სიახლე ჩვენი სკოლის პედკოლექტივისთვის მისაღებია ის, რაც მოსწავლე ახალგაზრდობის აღზრდის თემას ეხება. იმიტომ რომ ძალიან სწრაფი ტემპით ვითარდება დღევანდელი საზოგადოება და თუ პედაგოგებმა სკოლამ ფეხი არა უწყო განვითარების სწრაფ ტემპს, სასურველი შედეგის მიღწევა წარმოუდგენელია. 4 მიმართულება არის, 4 მიმართულება მითითებული, თავშია სპორტი, ერთი სიტყვით, თელ საგაკვეთილო პროცესის გარე სამყაროს მოიცავს. თავისუფალი გაკვეთილები და მქვია, რომ ეს სასკოლო ბადეს არ ექვემდებარება. დაინტერესება, გავამახვილე ყურადღება გამოთქვეს ისეთ მომასებებთან, რომლებსაც არ აქვთ საგაკვეთილო დატვირთვები. ვთქვათ, აქვს 2 საათი, 4 საათი და ამავე რამე თუ ანაზღაურებასთან არის დაკავშირებული. ერთ სიტყვით, ზორვეთ საჯარო სკოლის პედკოლექტივმა აიტაცა. ამ მიმართულებით მრავალკონტინგენტიანი სკოლებისთვის გამოცხადებულ კონკურსში მე7 სკოლაც ჩაერთო. მათ მიერ წარდგენილი 2 პროექტიდან 1 გამარჯვებულია. 2 პროექტი ჰქონდა წარდგენილი, გამარჯვა ისტის მიმართულებით, ხალბატონმა ნინო ჭიბაშვილის პროექტმა და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ ეს პროექტი დაფინანსდება. მასწავლებელს მიეცემა შესაბამისი თანხა, სკოლას ჩამოერიცხება და ასევე თანხა გათვლილია რესურსებისთვის. შეკრიბა ჯგუფი ხალბატონმა ნინომ და კვირაში 2 დღის განმავლობაში აქტიურად ტარდება თავისუფალი გაკვეთილები. საგრანტო 3000 ლარის მოცულობის ბიუჯეტიდან სკოლისთვის შეძენილი ქონება პროექტის ამოწურვის შემდეგ სკოლის საკუთრებაში რჩება. 20 მარტს პროექტ მაკუ ლიტერატურას ფარგლებში ქალაქ ზესტაფონში წერეთლის ნომერორში ბიბლუსთან 11 საათიდან 17 საათამდე აქცია ჩატარდება. აქციაში ჩართვის შესაძლებლობა ყველას ექნება, მათ ვისაც სურვილი აქვს ჩააბაროს ძველი წიგნები, გაზეთები, ჟურნალები, რვეულები. სანაცვლოდ კი ადგილზე აირჩიოს გამომცემლობა პალიტრაელის ახალი წიგნები, ანუ გაცვალოს მაკულატურა ახალ ლიტერატურაზე. 1 კილოგრამ ჩაბარებულ მაკულატურაზე მომხმარებელი მიიღებს 1 ქულას, ანუ 1 ვირტუალურ ნერგს. ყველა წიგს მინიჭებული აქვს შესაბამისი ნერგების რაოდენობა, რომელიც მერყეობს 4 ნერგიდან 100 ნერგამდე. მაკულიტერატურა არის პროექტი, რომელიც უნიკალურ შანსს აძლევს მოსახლეობას გაცვალონ მაკულატურა ახალ წიგნებში. პროექტის მიზანია გარემოს შენარჩუნება. უამრავი ქაღალდი, ჟურნალი, გაზეთი, წიგნი და ასე შემდეგ გროვდება სახლებში, ბიბლიოთეკებში, რომლებიც აღარ გამოიყენება. მეორეული ქაღალდი გადამუშავდება, იქცევა ისევ ქაღალდად და უბრუნდება იმ ბაზარს, რომლისთვისაც ხე უნდა მოიჭრას.